Kide vartkhom mogesalmebit pirdapir etershi Aghamis kurieri me jurnalisti Nino Shubladzevan. Chvens kveqanas evropuli gamotsdileba, metsniereba da ganatleba sjirdeba, es unda iqos misi topi araghi. Ilia Chavchavadze 1881 tseli. Dges Ilias dabadebis dge da simboluria rom storet dges gaitsa evropis politikur dedakhalakshi dadebiti rekomendatsia rom sakartvelo gaxdes evrokavshiris tsevrobis kandidati kveqana. Daskna ukve gamokveqnebulia da tsin 15 dekemberi gvelodeba, rodesats kveqana kandidati status ofitsialurad miigebs. Sakartvelo dges evropas kidev upro dauakhloda, rats kartveli khalkhis udidesi natsili survilia. Istoriuli dreuțoda, tavad Eurocomisiei prezident Madrevandov Drezdat, Farom Europa Ganagzobs Gapartoevas. Eurocomisia recomandă să Sakartvelos rom mienichos candidati statusi. Ucraina, Moldova, Bosnia da Herzegovina, ki gatsevrianebistvis saqiro molaparakebebis etapze gadadia. Sakartvelom Eurocavshirshi gatsevrianebaze ganatsxadi 2022 წლის 3 მარტს გააკეთა. Დღეს კი ცნობილი გახდა, რომ 2023 წლის ბოლომდე საქართველო ოფიციალურად გახდება ევროკავშირის წევრობის მეცხრე კანდიდატი. Ეს იყო დამსახურებული სტატუსი, ისეთი როგორსაც იმსახურებს ჩვენი ძლიერი და ამაყი ხალხი. Ჯერა საბოლოოდ გაფორმდება დღევანდელი გადაწყვეტილება და დეკემბერში ჩვენი ქვეყანა მიიღებს სტატუს. Შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს სხვა რეალობაში აღმოჩნდება. Პირველივე განცხადება ბრიუსელში გამართული ბრიფინგის შემდეგ თბილისში პრემიერმა ღარიბაშვილმა გააკეთა. Ჩვენი ხმა ევროპას ამ სახელწოდებით კი დღეს ხელმოწერების კამპანია დაიწყო საქართველოს პრეზიდენტმა და ორბელიანის მოედანზე შეკრებილ დიპლომატიურ კორპუსთან, პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებთან და მოწვეულ სტუმრებთან ერთად ქვეყანას დადებითი რეკომენდაციის მიღება მიულოცა. Როგორ აფასებს დღეს მიღებულ გადაწყვეტილებას ხელისუფლება და ოპოზიცია? Განსხვავებულ პოზიციებს მოვისმენთ ტრადიციულად ღამის კურიერში. Გვექნება პირდაპირი ჩართვები ბრიუსელიდან, პირველი სტუმარი ქვეყნის პირველი დიპლომატი იქნება ილია დარჩიაშვილი. Რამდენიმე წუთში უპასუხებს ჩვენს კითხვებს ევროპის პოლიტიკური დედაქალაქიდან, ასევე მოვისმენთ პარტია ლელოს და ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური მდივნების შეფასებებს. სალომე სამადაშვილი და გიორგი ბარამიძე ჩაგვერთვებიან ასევე პირდაპირ ეთერში და გადაცემის ბოლოს ჩვენს კითხვებს ქართული ოცნებიდან ირაკლი ჩიქოვანი უპასუხებს. Მაშასე ჩვენ უკვე შეგვიძლია ჩავთოთ ბრიუსელი პირდაპირ ეთერში და ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი. Საღამოს შედობისა ბატონო ილია, დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ ესეთი დატვირთული დღის ბოლოს გამონახეთ დრო და მონაწილეობთ ჩემს გადაცემაში. Მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მინდა მივესალმო ჩვენს მაყურებელს. ბატონო ილია, თქვენ ახლა იმყოფებით ბრიუსელში, პირველ რიგში გილოცავთ დღევანდელ, ასე ვთქვათ, დადებით რეკომენდაციას ევროკომისიისგან მიღებულს და თქვენ ახლა იმყოფებით ბრიუსელში, მართავთ შეხვედრებს და პირველ რიგში მინდა მაინც კითხოთ, რამდენად ერთსულოვანია განწყობა ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში იგივე ამ შეხვედრებზე და დღევანდელი გადაწყვეტილების შემდეგ იღებს თუ არა საქართველო ერთგვარ მილოცვებს? Პირველ რიგში მე მინდა მიულოცო თითოეულ ჩვენს მოქალაქეს, მთელ საქართველოს, ეს ამდულად ისტორიული გადაწყვეტილება, რომელიც ახალ იმპულსს შემოიტანს და ახალ ენერგიას ჩვენი ევროპული ინტეგრაციის გზაზე, და მინდა თელ საქართველოს თითოეულ ჩვენს მოქალაქეს ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ნამდვილად ცალსახად ისტორიული გადაწყვეტილება მინდა მიულოცო. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დღეს ერთიანი ევროკომისიის ხმა გავიგეთ, ის რომ საქართველოს მისამართი კომისია მიიღო შესაბამისი რეკომენდაცია, რომლითაც საქართველომ უკვე წლის ბოლოს დეკემბერში ევროპული საბჭოს ფორმატში ლიდერების მონაწილეობით უნდა საბოლოოდ გაფორმდეს ეს გადაწყვეტილება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი. ეს საკითხი რა თქმა უნდა მივიდეს ბოლომდე. 15 დეკემბერს უნდა კომისიამ, ევროპულმა საბჭომ მიიღოს ეს გადაწყვეტილება. ჩვენ პარალელურად, როგორც აქამდე გავაგრძელებთ
ხელებს ძალიან მჭიდრო ურთიერთობას ხოლმე ფორმატებში ევროკავშირის წევრი ქვეყნებთან, როგორც მანამდე ვაკეთებდით და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ის ძლიერი, ასე ვთქვათ, მყარი პოზიცია, რომელიც და ცალსახა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, დააფიქსირა ევროკომისიამ დღეს, იქნება გათვალისწინებული და ევროპული საბჭო მიიღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც გადაშლის ახალ ფურცელს ჩვენს ევროინტეგრაციის გზაზე და ჩვენ ამის მერე გავაგრძელებთ ახალი ენერგიით, ახალი ძალისხმევის, ასე ვთქვათ, გაგებას იმისთვის, რომ გავაგრძელოთ სვლა ჩვენი საბოლოო მიზნისკენ და ეს საბოლოო მიზანი არის ჩვენი ქვეყნის, საქართველოს სრულფასოვანი წევრობა ევროპული ოჯახისა. ბატონო ილია, დღეს მივიღეთ დადებითი რეკომენდაცია, თუმცა ქვეყანას მაინც აქვს კონკრეტული დავალებები, შესასრულებელი და აქედან ნაწილი არის არსებული რეკომენდაციებიდან დარჩენილი რეკომენდაციები და დაემატა ახალი იგივე დეზინფორმაციასთან ბრძოლა, სამართლიანი არჩევნები განსაკუთრებით 2024 წლის კონტექსში და ასევე დაემატა ასეთი რამ: საქართველოს თავისი საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკა დაუახლოს ევროკავშირს. სწორედ ამ ბოლო დავალებაზე მინდა გკითხოთ თქვენ, როგორც საგარეო საქმეთა მინისტრი, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ქვეყანამ, რომ ევროკომისიას ეს ახალი რეკომენდაცია თუ დავალება შესრულებულად ჩათვალოს კომისიამ? რას ნიშნავს დაახლოება ევროკავშირის პოზიციებთან? Პირველ რიგში, მადლობა ამ შეკითხვისთვის. მე უფრო მეტი დათელი მინდა ამ საკითხზე მოვფიქრო ჩვენი მაყურებლისთვის, რომ ეს იყოს კიდევ უფრო კარგად და ადვილად გასაგები. საქართველოს სწორება ევროკავშირის საგარეო პოლიტიკურ პრიორიტეტებთან ცალსახაა და ჩვენ წლების განმავლობაში ამ მიმართულებით ძალიან, ასე ვთქვათ, მკვეთრი და გასაგები პოზიცია გვაქვს დაფიქსირებული. ჩვენ ბოლო ორი წლის განმავლობაში ვცხოვრობთ ძალიან რთულ გამოწვევებით სავსე პერიოდში და მოგეხსენებათ, რომ ევროპული ოჯახი, ევროგაერთიანება ძალიან ბევრ მსოფლიოში მიმდინარე საკითხებთან დაკავშირებით ახდენს პოზიციონირებას, პოზიციის დაფიქსირებას. შესაბამისად, ჩვენ საკითხები, რომელიც გლობალური მნიშვნელობის არის, ვართ ამ პროცესის ნაწილი. ჩვენ ეს განცხადებების ფორმატი იქნება თუ ნებისმიერი სხვა ფორმა, რომლითაც შეიძლება, რომ საქართველო საერთაშორისო თანამეგობრობასთან ერთად გამოხატავდეს პოზიციას, ამას გამოხატავთ. მე მინდა ვთქვა, რომ გლობალურად საერთაშორისო ორგანიზაციების ფორმატებში, საერთაშორისო პარტნიორების და ქვეყნების პოზიციონირებას და მიმართებაში საქართველოს თითქმის 85%-ზე მეტი, ასე ვთქვათ, სწორება აქვს ამ განცხადებების მიერთების თვალსაზრისით. რაც შეეხება ევროკავშირის ნაწილს, მე ვსაუბრობდი, რომ ჩვენ ვცხოვრობთ ძალიან რთულ და გამოწვევებით სავსე, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების თვალსაზრისით გარემოში. ამდენად ჩვენ ასევე ამას ემატება ის სენსიტიური გეოგრაფიული მდებარეობა, რომელშიც ჩვენ ვიმყოფებით, ჩვენი ქვეყანა. შესაბამისად, არის საკითხები, რომელიც, ვთქვათ, ჩვენი პრიზმიდან, ჩვენი უსაფრთხოების პრიზმიდან დანახული შეიცავს, ასე ვთქვათ, რისკებს და ჩვენ ძალიან თანამედროულად იქ, სადაც, ასე ვთქვათ, პოზიციის დაფიქსირებასთან მიმართებაში გვაქვს ჩვენი ეროვნული პოზიცია, ამ მიმართულებით საუბრობთ, ვესაუბრებით ჩვენს პარტნიორებს, მათთვის ეს გასაგებია. ხშირ შემთხვევაში ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პირობა არის ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ უზრუნველყოთ ჩვენი მოქალაქეებისათვის მშვიდი და უსაფრთხო გარემო, შევინარჩუნოთ მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში, რასაც ჩვენ წარმატებით ვასრულებთ, და მეორე მხრივ ჩვენი პირობა, რომ უზრუნველყოთ ჩვენი მოქალაქეებისთვის ევროპული მომავალი, ამასაც პირდაპირ ვასრულებთ. შესაბამისად, მე დარწმუნებული ვარ, მომავალში ჩვენ ამ მიმართულებით კიდევ უფრო მეტ ნაბიჯებს გადავდგავთ. ჩვენ გვაქვს პროგრესი და შესამჩნევია ის, ასე ვთქვათ, გაზრდილი სტატისტიკა ჩვენი საგარეო ევროკავშირის საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტების მიმართულებით და ეს გაგრძელდება მომავალშიც. ჩვენ გვაქვს აღებული ვალდებულება, რომ ძალიან მჭიდრო და ახლოს ვითანამშრომლებთ ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან ამ მიმართულებით და მე ვფიქრობ, რომ ეს საკითხი არ იქნება საკითხი, რომელიც რაიმე ტიპით დააბრკოლებს ჩვენს ევროპულ ინტეგრაციას. ბატონო ილია, თქვენ აი ხალხი ახსენეთ, მოსახლეობა და ოპოზიციის დიდი ნაწილი ამბობს, რომ ეს არის ქართველი ხალხის მონაპოვარი და რომ ეს არ არის, ვთქვათ, ხელისუფლების დამსახურება. თქვენ როდესაც მართავთ ესეთ შეხვედრებს ბევრს, იგივე დღეს სხვა შეხვედრებს, ხო, საგარეო მინისტრი ბრძანდებით, პარტნიორები შეხვედრებზე მიჯნავენ ესე ხალხს და ხელისუფლებას, ანუ დამოკიდებულება პარტნიორების მხრიდან ან შეიძლება რაღაც ნაწილის მხრიდან არის ასეთი საქართველოსთან მიმართებაში?
Mă verdava strule, ninot cu enici, inașe kitchis, ertinațele, s-a dat cu en sa ubrovdit, m-am luat și când s-a hurțele reforme, m-am zis, ales cu enozim, s-a kitchis, romelic, gazarilia, documenti, romelic, dres, eurocomisia, gamusa, ne mindea utra ce spocal, m-a colacheps, ce mă ucașirem să aguțar momentul să eurocașirs, esaris sau scot, când zobă de procese, esaris budmiu procese, reforme bicișatare biste, esaris covul giurizalis, cum e romelism, e fost covul giurizalis, cum e. Și să vă spun ce da, arceti s-au acuat când romel mas dres ahali, a scot impulsul mii cu euro integrație, să zic, da, mi-am mindea miulul, so Moldova, sa Ucraina, sa da Bosnia, Herzegovina, sa is mirebulim, harda cerea, da, zaunile mi romelic eurocomisii, scan mires, și să vă spun în cuvântul vaccinului, ce ani reforme bizdrise strict, să cătuiesc chiar și pleba arisă, cu salsa ca ce ani sau vreodată amici să fie vreodată ce ani partener guli, ce ani seminar ce ani, ce ani cu acest reforme biz ambiții urtrise strigi, da, amas mamal ce zgâv vaccinului, ce ani uzarmazare și romă ceva tare, să cătuiesc parlamentul martul magun ma parlamentii, zălând idi și romă ce ado, să cânăm de vreodată salsa zresitrat, cu at tulbe bicna, și tânel da mă mîndă. Mărlubă gada uxadov, nu pirul ești Sakartolos Martuel Gunz, Sakartolos Taurubas, premier-ministri, Shemzvani Lovit, Romis, Zalis Mevasac, Gansak Utrebul, Nishnulova, Konda, am procesi, Saparlament Gunz, Huelaim, diplomat, Romis, am procesi, Irebda Monacileobas, da, Sadjar Mohelevs, Romis, Salian, Girse Uloci, Asrules, Is Sakme, Romulmas, Eședegi, Moutan. Sorry, Damaze, Gekit, Hrvodin, Badnelia, Tkoi, Saubrota, Madloba, Sustit, Sadjar Mohelevs, Parlament, da, Sapiris, Piros, am Kitsebs, opoziția, Damaze, Mindaro, Tkoi, Șepa Seba, Bovismino. Rați kitchet, Romesari, Halkis, Damsa, Hureba, Dar, Aris, Heli, Suplemis, Damsa, Hureba, Gasa, Sesa, Hureba, Halki. Ჩვენ პარტნიორებს და პარტნიორებს ეს ძალიან კარგად მოიხსენებათ, რომ საქართველოს ხელისუფლების უკან დგას ხალხი, ხალხის არჩეულია ეს ხელისუფლება და ყველა ის ნაბიჯი, რომელსაც ჩვენ ვგავთ ჩვენ საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტებთან სწორების მიმართულებით, ეს არის ჩვენი ხალხის მიერ ნაკარნახევი, ის ძლიერი მანდატი, რომელიც აქვს ჩვენს ხელისუფლებას, შესაბამისად ეს მომავალში გაგრძელდება ჩვენს პარტნიორებს ესმით, რომ სწორედ საქართველოს ხელისუფლების უკან დგას ხალხი. Da, სხვანაირად უბრალოდ არ შეიძლება. Რაც შეეხება ის ხალხი, მე სიმართლე გითხრათ, წინან უსიწყოს ჩემთვის ის ხალხი, ვინც სამწუხაროდ, ჩვენ და სამწუხაროდ, აი ამ პროცესში თავის ნეგატიურ როლს თამაშობდა ჩვენი ევროინტეგრაციის მიმართულებით, მათ ვერ გაიაზრეს ბოლომდე, რომ საქართველოს ევროპული მომავალი ეს არ არის მათი ვიზრო პოლიტიკური დღის ეს რიგი, ეს არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი მომავალი თავის მონაპოვარი და მიზანი და მათ ამ პროცესში სამწუხაროდ არიან ხალხი, ვინც სამწუხაროდ ნეგატიური როლი ითამაშა. მიუხედავად ამისა, ჩვენ ის შედეგი, რომელიც დღეს დაიდო, დიდი ძალისხმევით, დიდი შრომით და ხალხის ძალიან ძლიერი მანდატით შევასრულეთ და კიდევ მომავალში გავაგრძელებთ ჩვენი ქვეყნის კიდევ უფრო მეტად დაახლოებას, რადგანაც სამართლებრივი და ინსტიტუციურ სივრცეებში და ინსტიტუციური დაახლოება ჩვენი ქვეყნის ევროპასთან, ევროკავშირთან, ეს არის გრძელვადიანი პროცესი, მოითხოვს უზარმაზარ ძალისხმევას, რეფორმებს და ჩვენ ამ მიმართულებით ვაძლევთ ჩვენს ხალხს პირობას, გავაგრძელებთ მუშაობას, რადგან ეს არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ვიცხოვროთ ეკონომიკურად განვითარებულ ძლიერ და ევროპულ ქვეყანაში. Ბატონილია, არსებობს თუ არა ალბათობა, რომ დადებითი რეკომენდაცია, რომელიც დღეს გაიცა ევროკომისიის მიერ, შეიცვალოს 15 დეკემბრამდე. Თუ შეგვიძლია, მეტყვი დღეს უსმენდი ევროკომისიის პრეზიდენტს და მან თქვა, რომ ეს უკვე ტექნიკური რჩება, ფაქტიურად 15 დეკემბერს ძირითადი რეკომენდაცია იყო ესო, ასია, ეს ანუ ალბათობა იმისა, რომ შეიცვალოს გადაწყვეტილება, არსებობს? Mă საუბრობდი ჩვენი საუბრის დასაწყისში, რომ ეს პროცესი არ დასრულებულა, ეს უზარმაზარი ნაბიჯი და მონოპოლარი ნაბიჯი გადაიდგა ევროკომისიამ. Მოამზადა ცალსახა რეკომენდაცია ევროპული საბჭოსთვის, რომელიც ამბობს, რომ საქართველოს პირველ რიგში პროგრესი და ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე ჩვენი პარტნიორების ქილიკი რეფორმებთან დაკავშირებით და მე ვურჩევდი მათ წაიკითხონ ეს დოკუმენტი,
ceria icrom sacartulos scot reforme bis mimartule bida amaze calbatoni prezidentit sau brubda și să bem să tare să șefa se buli da ara martu tormeti puncti să birove și ara mis mirmați da este are cioeni asoțire bis driste zrigi omelițaris tavare hazi cioeni da aflo bis Europa și sacartulos da Europa și sunt cu reforma ci și să bem să zaleam nișlovani iar odisat cu că s-a bolu gadat scotele da gaporm de se scadat scotele ba ikneba decembrie, sada liderii bise igribe bien, 27 წევრი ქვეყნის, da მიიღებენ ამ გადაწყვეტილებას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის მუხტი, რომელიც დღეს, ასე ვთქვათ, ჩანდა პრესკონფერენციაზე, როდესაც გაცხადდა ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, შეინარჩუნებს თავის ძალას, აქტუალობას და სწორედ 15 დეკემბერსაც იგივე, ასე ვთქვათ, მუხტით ჩვენ მოვისმენთ გადაწყვეტილებას. Პარალელურად ჩვენ 15 დეკემბრამდე გავაგრძელებთ ძალიან აქტიურ მუშაობას უკვე წევრ ქვეყნებთან, როგორც მანამდე, იმისთვის რომ კიდევ ერთხელ მივიღოთ მათი მხარდაჭერი, ასე ვთქვათ, გზავნილები, მათი დასტური, როგორც მანამდე ხდებოდა, იმისთვის რომ საქართველოს ხალხმა საბოლოოდ აი ეს უმნიშვნელოვანესი ფაზა ჩვენი ევროინტეგრაციის იზეიმოს 15 დეკემბრისთვის. დაბადნა ილია, თქვენ თავად თქვით, რომ გაგრძელდება ეს პროცესი, მაგრამ მაინც მინდა ბოლო კითხვა დავსვა. დღეს პრემიერ-მინისტრი გაემგზავრა საფრანგეთში, გახდა ცნობილი ემანუელ მაკრონთან შესახვედრად, მისივე მოწვევით. უნდა ველოდოთ თუ არა, ანუ მსგავს ვიზიტებს ქვეყნის, ევროპის ქვეყნების ლიდერებთან. გასაგებია, რომ ბრიუსელში სხვადასხვა შეხვედრები მიმდინარეობს, ანუ 15 დეკემბრამდე გიგმავს ხელისუფლება მსგავს ვიზიტებს, თქვა ლიდერებთან, საბოლოოდ რომ გაფორმდეს აი ეს, რაზეც მე და თქვენ საუბრობთ. Ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოს პრეზიდენტ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტი საფრანგეთში, რადგანაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ საფრანგეთი არის ერთ-ერთი ქვეყანა, რომელსაც აქვს განსაკუთრებული როლი, როდესაც საკითხი ეხება გაფართოების პოლიტიკას და ევროკავშირის მომავალს. შესაბამისად, პრემიერ-მინისტრის ვიზიტი აუცილებლად მოიტანს ახალ იმპულს ერთი მხრივ, ორი მხრივ ფორმატში, ჩვენ და საფრანგეთს შორის, ხოლო მეორე მხრივ საქართველოს ევროინტეგრაციის მიმართულებით. და ზოგადად მე მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოს ჰქონდა ძალიან აქტიური და დინამიური საგარეო პოლიტიკა, რომელიც მთავარი ხაზი და მთავარი გამწევია თქვათ ძალა და როლი ჰქონდა საქართველოს პრემიერ-მინისტრს, რომელიც ძალიან ჭიდრო კომუნიკაციაში და ძალიან დინამიურ თქვათ ურთიერთობებში იყო კოლეგებთან, პარტნიორებთან, ჩვენს მაყურებელს ახსოვს, ჩვენს მოსახლეობას არაერთი საერთაშორისო ფორმატში პრემიერ-მინისტრის მონაწილეობა თუ ორმხრივი შეხვედრები, ეს რა თქმა უნდა მომავალშიც გაგრძელდება, როგორც პრემიერ-მინისტრის ასე ვთქვათ ხელმძღვანელობით, ასევე ჩვენ ყველა, ვისაც ასე ვთქვათ გვაქვს ვალდებულება და პასუხისგებლობა, რომ ამ მიმართულებით ჩვენი ძალისხმევა გავწიოთ. Დარწმუნებული ვარ, რომ 15 დეკემბრამდე ჩვენ ძალიან აქტიური დინამიური ურთიერთობები გვექნება პარტნიორებთან და სწორედ ესეც თავის დამატებით ასე ვთქვათ წვლილ შეიტანს საბოლოო გადაწყვეტილებაში, რომელსაც ჩვენ ველოდებით ყველა ერთად 15 დეკემბერს. Ძალიან დიდი მადლობა ბატონო ილია, რომ გვერთებოდით პირდაპირ ეთერში. Მეც ასევე გილოცავ და გულოცავ ყველას დღევანდელ გადაწყვეტილებას.